მოგესალმებით. პირდაპირად ერთში მაესტროს პრესკლუბი იწყება. დღევანდელი პრესკლუბის სტუმრები არიან ამნისტიის შედეგად გათავისუფლებული პოლიტპატიმრები: ლევან გოგიჩაიშვილი და გიორგი ზერეკიძე. ლევან, გიორგი, გისმენთ და შემდეგ გადავალთ კითხვებს. გამარჯობათ. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ამდენი წლების მანძილზე გვერდში გვედგა და მიიღო მონაწილეობა ჩვენს განთავისუფლებაში. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ ცოტა უცნაურად გრძნობ თავს, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კონტრასტი არის, თქვა, სამი დღის შემდეგ მდგომარეობასა დღევანდელ მდგომარეობას შორის. მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი საშუალებით და ყველა ადამიანს, ვინც მართლა მონაწილეობა მიიღო ჩვენს განთავისუფლებაში, ვინც წლების განმავლობაში გვერდში გვედგა, არ მიგვატოვა. ყველას მადლობა გადაუხადო, ასევე მინდა გადაუხადო იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელმაც შეძლო ამ მინისტრის განხორციელება. ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ასევე ქალბატონ ეკაბესელიას, ნანა კაკაბაძეს, თინა ხიდაშელს, ყველას, ბატონ დავით უსუფაშვილს, ვინც რეალურად გვერდში გვედგა. ასევე მინდა ჩემ მეგობრებს, გოგა ხაინდრავას უთხრა ყველაფერისთვის მადლობა, რაც ამ წლების განმავლობაში ჩვენ მათგან ვიგრძენით. და მინდა გამოვიყენო საშუალება და მართლა უსურო ქართულ ხალხს ის ბედნიერება და ის გზნობები, რა გზნობებსაც ეხა მე განვიცდი. მართლა ძალიან ბედნიერად გზნობ თავს და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველაფრისათვის ყველას. საინფორმაციო სააგენტო ინფო 9 გოჩანაჭრებია. ბატონო? ბატონო ლევან, გვაინტერესებს რა მოხდა სინამდვილეში, რა მიზეზით დაგაკავეს და რა იყო ამ ყველაფრისგან ვინით გადა რა ხდებოდა? კონკრეტულად თქვათ, რა მოხდა თუ რატო დამაკავეს და აი როგორ ჩამოვაყალიბეთ? რას უკავშირებთ თქვენს დაკავებას? კი ბატონო, პირველ რიგში ჩემს დაკავებას მე უკავშირებ იმ პოლიტიკურ ანგარიშორებას, ახლა სიტყვა პოლიტიკური ამოვიღოთ, ანგარიშორებას, რომელიც თქვათ ბოლო იმ პერიოდში სანამ დავაკავებდნენ წინა რეჟიმის წარმომადგენლებს, განსაკუთრებით მაღალი თანდობების პირებს, ჩემს მიმართ ჰქონდათ. მართლა არ მოვიაზრებოდი იმ ადამიანებში, რომლის მიმართაც ისინი იყვნენ რაღაცა დადებით და განწყობილი, სულ ყოველთვის გზნობდი აგრესიას მათი მხრიდან. უბრალოდ ისინი მიდგებოდნენ როგორც მტერს, მაგრამ მე მათ უდგებოდი როგორც ადამიანებს, როგორც ხელისუფლებას, რომელიც უნდა აკრიტიკო, რაღაცები შეახსენო, რაღაცის გამოსწორებისკენ მოუწოდო, მაგრამ ამ ადამიანებმა ჩათვალეს, რომ ისინი იყვნენ სრული სიტუაციის ბატონ პატრონები და განსხვავებული აზრის მიმართ, თქვა, გახსოვთ, გამოაცხადეთ მათ, გამოაცხადეს ბრძოლა და შესაბამისად ჩემი განსხვავებული აზრი მათი მხრიდან აღიქმებოდა, რაღაცა მტრულ გამონათქვამებმა და უბრალოდ ეს იყო პირადი შურისძიება. არ მოვირდები და გეტყვით ალბათ იმ ადამიანების, რომლებიც იყვნენ მაღალი თანამდებობის პირები. ხა თქვენ გახსოვთ, მიხელ სააკაშვილმა იმ ამბამბების მერე პირდაპირ მოიწვია მთავრობის ხდომა და მთავრობის ხდომაზე გახსნა ეს თემა, ეს წნეთის თემა და პირდაპირ მოუწოდა, ეხა რომ სასწრაფოდ მომხდარიყო ჩემი დაკავება. ეს იყო პირადად მიხელ სააკაშვილის გადაწყვეტილება. ბატონო გიორგი, პრეზიდენტმა როდესაც ნულოვანი ტოლერანტობა გამოაცხადა, მისი პირველი მსხვერპლი მის შემდეგ გახდით თქვენ. რას უკავშირებთ თქვენს დაკავებას და თქვენს მიერ? დიახ, ეს ჭირდებოდა ნაციონალურ მოძრაობას და ესაჯა რომელიღაც მოზარდი, რათა შემდეგ რაც განვითარდა მოვლენები, ეს განათლების სისტემაში რეფორმები და მანდატურები და ასე შემდეგ, ანუ საბოლოო ჯამში რაც მივიღეთ ნაციონალური მოძრაობის მართველობა, ეს რეჟიმი და რაც უკვე დადასტურდა და რითიც დაამთავრეს მათ, დაიწყეს იმით, რომ ვიღაცამ დაესაჯა სამაგალითო და ამ მომენტში ეს რატომ რაღაც მე. ბატონ ლევან, გვაინტერესებს რეალურად რა მოხდა? რეალურად როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი? შევახსენოთ მაყურებელს, თუ შეიძლება. რეალურად რა? აი, თქვენს წნეთში რა მოხდა? წნეთის ამბავი? მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი მომიწია უკვე, რაც გამოვედით, მანამდეც ბევრი დაიწერა, მაგრამ ნუ კიდევ ერთხელ მინდა ამ თემაზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, ჩემ ცხოვრებას ეხება, მე მეხება და ამის გამო მომიწია ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ციხეში ყოფნა. რეალურად ხდებოდა, მოხდა ის, რომ იყო ირენკა ბათიაშვილის დაბადების დღე, სადაც ირენკამ დამპატიჟა, დაამთხო, ამოდიო, ავედი, მომიწია რაღაცა პერიოდის უფრაზე ყოფნა. მოგეხსენებათ, მაშინ მე ვიყავი ტრავმირებული ფურცელეძის ქუჩაზე, მოხდა თავდასხმა, პოლიციელები დაგვესხნენ, მაშინ თავს და ხელი მქონდა ამოგდებული. მაშინ მომხდა რაღაცა და ამომივარდა ხელი და ვიყავი ტრავმა მქონდა, სერიოზული ტრავმა მქონდა. უბრალოდ რომ მომხდა დაშლა, ეხლა მთლიან დეტალებს არ მოვყვები, რომ დაიშალა სუფრა, გამოვედი. გამოვედი გარეთ, ქვემოთ ცოტა ხმაური, ცოჩქოლი იყო ისეთი, ცოტა ნასვამდგომარეობაში ადამიანების ხმაური იყო.
გავიხედე, მაინტერესებდა, ვინმე ხო არისო ნაცნობი. Და როცა ნახე, რომ არავინ არისო ისეთ ჩემი ნაცნობი, გამობრუნდი, ჩავჭექი მანქანაში, წამოვედი და მეორე დღეს გავიგე, რაც იქ მოხდა და პირველი მესიჯი უკვე რაც არ მესიამოვნა, ეს იყო, როდესაც პატრულში გავიდა, გადაცემა პატრულში, ესეთ ფრაზამ გაიჟღერა, რომ იმის მერე რაც მოყვნენ, თქვა, რა მოხდა, როგორ, რომ იმ სუფრას ესწრებოდა ლევან გოგიჩაიშვილი და რაღაცა ამ ბოლოდო საეჭოთ არ ჩანსო. შემდეგ მოხდა ამის შემდეგ მივხვდი უკვე საიტკენაც მიყავდა სიტუაცია, იმიტომ რომ მანამდეც ჰქონდა უკვე ინფორმაცია მოსული, რომ ჩემსკენ უნდათ ისრების განმოხრა და გახსოვთ თქვენ, მაშინ მე მაესტროსში გავაკეთე განცხადება ტელეკომპანია მაესტროსში, რომ თუ რამე აინტერესებს გამოძიებას, მე მზად ვარ მივიდე და გავცე ნებისმიერ კითხვას პასუხი. მაგრამ ჩემი დაკითხვა არ მომხდარა ჩემი სასამართლოს დაწყების დღემდე. ანუ როცა გაიხსნა სასამართლოს ხდომა, სადაც დაიწყო პროცესი, მაშინ დავიკითხე პირველად. მანამდე წინას არ გამოძიებაში არც პროკურორი, არც გამომძიებელი, არც საერთოდ არავინ არ მოსულა ჩემ. კონკრეტული სახელი და გვარების დასახელებას თუ შეგიძლიათ, ვინც იდგა აი ამ საქმის უკან გარდა მიხეილ სააკაშვილისა, როგორც თქვენ აღნიშნეთ. არა, კონკრეტული გვარი და სახელი, რა თქმა უნდა, არსებობს. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერაცია იყო, შესაბამისად იმ ადამიანებს ჰქონდა დავალებული მერაბიშვილს, კოდუას და პროკურატურის მხრიდან ადეიშვილი, რა თქმა უნდა. ეს ადამიანები იყვნენ დაინტერესებულები, იმიტომ რომ ისინი თვლიდნენ, რომ მათთვის რაღაცა საფრთხეს წარმოადგენდი და რაღაცა მათი ხელისუფლებისთვის ვიყავი პრობლემა. ეს იყო და ეს და იგივე განწყობები და იგივე ისინი დამხდა მე, როდესაც შემიყვანეთ თქვა პოლიციის შენობაში, რომ ძალიან ეიფორი მდგომარეობაში იყვნენ, ძალიან უხარო და ჩემი დაკავება და გვეღირსა შენი დაჭერა და ეხა კარგად იყავი და ესეთი საუბრები იყო. გიორგი, გვაინტერესებს სამაგალითოდ დასჯილი ახალგაზრდა როგორ პირობებში იმყოფებოდა ციხეში, როგორ გეკცეოდნენ? არა, მე ვიხდი დისაშჯოს არასულტანთა დაწესებულებაში და ეხა პირობები ციხეში, ციხე არა ის ადგილი, სადაც ადამიანი თავს კარგად იგრძნობს, ხო, მაგრამ ანუ იზოლირებულები ვიყავი დიდი პატიმრებისგან და იქ უფრო შედარებით ნორმალური სიტუაცია იყო. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, პრესკლუბში რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. პრესკლუბი პირდაპირ ეთერში დაბრუნდა, ჩვენ სტუმრები არიან ამნისტიის შედეგად გათავისუფლებული პოლიტპატიმრები ლევან გოგიჩაიშვილი და გიორგი ზერეკიძე. გთხოვთ დასვათ კითხვა. რადიო ფორტუნა ხატია კალანდაძე, მოგესალმებით. პირველ რიგში მაინტერესებს საჩივართან დაკავშირებით ვიცით, რომ ამზადებთ საჩივარს, ხო? და ამ საჩივარში თუ იქნება კონკრეტული სახელები და გვარები მოხსენიებული, ანუ კონკრეტული ადამიანების წინააღმდეგ თუ იქნება მიმართული ეს თქვენი საჩივრები. რა თქმა უნდა, თქვენ მოგეხსენებათ ამინისტიამ უბრალოდ ჩვენ გაგვათავისუფლა და თქვა არ მოგვიხსნა თქვა ნასამართლობა. ჩვენ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი საქმეების სასამართლოში ხელახალ გამოძიების დაწყებას. უბრალოდ ეხა არის პროცედურებია გასავლელი. და პირადად მე მესაჭიროება, რომ გავიარო სერიოზული კონსულტაციები ადვოკატთან, იმიტომ რომ ეს არ არის თქვა დაწერა ფურცელზე და შეიტანო განცხადება. ეს არის ძალიან სერიოზული მოსამზადებელი თემა კონკრეტული არგუმენტებით, რომ კიდე აღარ დარჩეს რაღაცა კითხვები და მაგლა ბოლომდე მივიყვანოთ ეს საქმე. ვაპირებთ ამას და კონკრეტულად მე ვაპირებ თქვენ მოგეხსენებათ, სანამ მე როცა დაკავებული ვიყავი, სანამ ადამიანს სასამართლო განაჩენს არ გამოუტანს, ეს ადამიანი ითვლება უდანაშაულოდ. ამ დღეების და იმ თვეების განმავლობაში, იმ დღეების განმავლობაში სხვადასხვა თანამდებობის პირების მხრიდან და სამწუხაროდ სხვადასხვა ტელევიზიების მხრიდან ხდებოდა ჩვენი უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევა. და პირადად მე ვაპირებ სააკაშვილის და გივი თარგამაძის წინააღმდეგ შევიტანო სარჩელი სამოქალაქო სასამართლოში და მოვითხოვო მორალური დანაზღაურება და ბოდიშის მოხდა იმ განცხადებებისთვის, რაც მათ სასამართლოს გადაწყვეტილების სასამართლოს გადაწყვეტილებამდე, როდესაც ისინი მაცხადებდნენ მე დამნაშავედ. და ამას ვაპირებ და ასევე ვაპირებ უჩილო რამოდენიმე ჟურნალის. კი ბატონო, და გიორგი თქვენთან მექნება კითხვა. ასევე მეც ვაპირებ შევიტანო სარჩელი, იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ მიხეილ სააკაშვილი, როდესაც გამოვიდა და ჩემს მართას დაარღვია უდანაშაულობის პრეზუმცია და კრიმინალის იარლიყი მომაწევა. და რა თქმა უნდა მოვითხოვო მეც სამოქალაქო სასამართლოს შევიტან და მიხეილ სააკაშვილიდან დაწყებული ბევრი მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც აქტიურად იყვნენ ჩართული და დირექტივას გაცემდნენ ჩემთან მიმართებაში. ჩემს თუ შეგიძლიათ დაგვი კონკრეტოდ ჟურნალისტების გვარები. არა, ეს ადამიანები ეხა უბრალოდ მე არ მახსოვს, მე არ მიყურებია ის სიუჟეტები, რომელიც ჩემზე გადიოდა განსაკუთრებულ პირველ არხზე რუსთავი ორზე და მაშინ იმედზეც სხვათა შორის. Ну, цена менеджментის დროს გულისხმობ, ფეხანდელი მე ძალიან მიხარია, რომ ეს იმედი ზუსტად იმ ოჯახს დაუბრუნდა, ვისაც ეკუთვნოდა და ვისიც იყო.
და იმ ადამიანებს უბრალოდ ეხა მე ვაპირებ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მისვლას, ჩვენ შეთანხმებულები ვართ, რომ აი ამ პროცესს დაუძრავთ, ამ უდანაშაულობის პრეზუმციის კუთხით. ანუ საიასთან თანამშრომლობთ? ანუ საიას ამ საქმეში მე სურვილი მაქვს და მათაც აქვს მათ სურვილი, რომ ამ საქმეში დამეხმარონ. კი ბატონო, კიდევ ერთის შეკითხვა თუ შეიძლება გიორგისთან. თქვენი საქმის გარდა მამა თქვენი საქმის დღემდე ბუნდოვანია, მისი გარდაცვალება ბუნდოვანია, დასკვნები ბუნდოვანი, რა თქმა უნდა. თუ აპირებთ მამა თქვენი საქმის წინამფლანგზე წამოწევას და ამ კუთხით რას აპირებთ ზოგადად? რა თქმა უნდა, ჩვენ სარჩელი შევიტანით პროკურატურაში თავიდან. ვინაიდან წელიწადი და ორი თვის განმავლობაში საერთოდ საქმე ეს ადგილს იყო გაყინული და მე იმედი მაქვს, რომ გამოძიება ჩატარდება მიუკერძოებლად, ობიექტურად და ნათელი მოეფინება რა მოხდა სინამდვილეში, იმიტომ რომ სახელმწიფო ექსპერტიზა სხვა რაღაცას ამბობს და დამოუკიდებელი ექსპერტიზა სხვა რაღაცას, ერთ ურთიერთსაწინააღმდეგო ეს ყველაფერი, მაგრამ აუცილებლად სიმართლე ბოლომდე გაირკვა. მადლობა. მოგესალმებით, თამარ გელაშვილი, ტელეკომპანია მაესტრო. ორივესთან მექნება ესეთ შეკითხვა, როგორი იყო თქვენი მდგომარეობა ციხეში არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ? ანუ შეიძლება თუ არა დამოკიდებულება თქვენ მიმართ, პატიმრების მიმართ ზოგადად, და თქვა მელორ ვაჩნაძემ განაცხადა ესეთი რამ, რომ ის ცნობილი კადრები ციხის, რაც გავრცელდა, იყო არაფერი იმასთან შედარებით, ანუ რეალობასთან არაფერი იყო. თქვენ როგორ გადაიტანეთ ეს ყველაფერი? კი, ნამდვილად ესე იყო, ეს იყო ერთი და ორი შემთხვევა, რაც მთელ საერთაშორისო საზოგადოებამ მიხილა, ეს ყოველ კვირას ხდებოდა. და ანუ ეს არ იყო ციხე, ეს იყო ბანაკი, სადაც ადამიანებად ართულინენ იქ ვინც მოხდებოდა ადამიანი. და არჩევნების შემდგომ რა თქმა უნდა შეიცვალა სიტუაცია, ხალხმა ამოისუნთქა, აღარ არიან შეშინებულები და ну მიმდინარეობს ახლა რეორგანიზაცია და შეფასება ჯერჯერობით ნაადრევია რა ხდება, მაგრამ შეცვლილია ძალიან სიტუაცია. კი, დავამატებ, რაც ხდებოდა პენიტენციურ სისტემაში ბოლო 9 წლის განმავლობაში, ეს შეგვიძლია ჩვენ შევადაროთ, რაც ხდებოდა ფაშისტურ გერმანიაში, როდესაც კონცლაგერებში ხდებოდა ებრაელების განთავსება. დაახლოებით იგივე დამოკიდებულება იყო პატიმრების მიმართ, რა დამოკიდებულებაც გააჩნდათ ფაშისტებს ებრაელების მიმართ. ადამიანად არჩათვლა, ყველანაირად შეურაცხყოფის მიყენება, ღირსების შელახვა, ცემა, ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ბევრი ფატალური შეგედეგით მთავრდებოდა, არ არსებობდა ნორმალური სამედიცინო მომსახურება. ყოველას აი ცნობილი ფილმიდან როგორც არის, ყოველას ერთ წამალს აძლევდნენ, თქვა რადონის ტკივილიც არ უნდა ქონოდა. ეს იყო სისტემა, რომელიც იყო ორიენტირებული ადამიანის გაუბედურებაზე და ადამიანის სიცოცხლის დანგრევაზე. რაც შეეხება იმ კადრებს, რომელიც გავრცელდა, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი კადრები. ამან ფაქტობრივად მე ვფიქრობ, რომ მოახდინა რევოლუცია ქართული ადამიანის აზროვნებაში. მე უბრალოდ სულ მიკვირდა და ეხაც მინდა ხმამაღლო განვაცხადო, არ მეგონა თუ ადამიან ქართულს შესაძლებელი ყოფილიყო ქართულს ესე შეძულებული და ქართველი. რაც იკვეთებოდა ადმინისტრაციის დამოკიდებულებაში, თქვათ პატიმრების მიმართ. ეს არისო თქვათ რაღაცა ისეთი ურთიერთობა, როდესაც ისინი ეხმარებიან პატიმრებს რაღაც რესოციალიზაციის გავლაში და ხარს უჭერენ და ახორცილებენ იმ მოვალეობას, რაც მათ ეკუთვნით. ეს იყო პირდაპირ ღვარძლი და პირდაპირ ანგარიშწორება და რაღაცა გაურკვევალი ანტყოფური უნებების დაკმაყოფილება, რასაც ეს ადამიანები ახორცელებენ. და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ის ამ ადამიანს მე ვიცნობ, ვინც ეს კადრები გაავრცელა, ის დანში, როცა ჩვენ ვიმყოფებოდით, მან მუშაობდა. მინდა გითხრათ, რომ სხვებიდან განსხვავებით ყველაზე ნორმალური ადამიანი იყო, ქონდა ჩვენ ურთიერთობები და ბევრი გვისაუბრია ზუსტად ესეთი კადრებზე და ესეთი კადრების მომავალში გამოქვეყნებასთან და ესეთ რაღაც პერსპექტივებზე და ძალიან მიხარია, რომ ამ ადამიანმა ეს გააკეთა და ლადო ბედუკაძეს გულისხმობ, იმიტომ რომ ვიცოდით ჩვენ, რომ ადრე თუ გვიან სისტემა უნდა დანგრეულიყო ზუსტად აი აქიდან, ციხიდან, და ეს ადამიანი მაგისტვის მე ვფიქრობ დიდი ხანია ემზადებოდა და რაღაცა მეც რაღაცებს გვაქვს ჩვენ ნასაუბრები და ძალიან კარგი ესეთი რაღაცა რომ მოხდა რა. ბატონო ლევან და გიორგი, თქვენთანაც მექნება ეს შეკითხვა, თქვენი ანუ პოლიტიკაში სამომავლო გეგმების შესახებ თუ შეიძლება რო გითხრათ? რაც შეეხება ჩვენ სამომავლო გეგმებს, მე პირადად ვაპირებ დაუბრუნდე ადამიანის უფლებათა სფეროს. მე მოგეხსენებათ, ვარ ადამიანის უფლებათა დამცველი, მე არ ყოფილვარ თქვათ
პოლიტიკური პარტიის წევრი და არ ყოფილი ვარ თქვა მაგის გამო დაკავებული. მე ვიყავი ჩემი საქმიანობის გამო დაკავებული. რა თქმა უნდა ვაპირებ ვიყო ძალიან აქტიური. უბრალოდ ცოტა ხანი მჭირდება იმისთვის რომ თქვა სიტუაციაში გავერკვე ცოტა ჩამოვყალიბდე მომავალ გეგმებთან დაკავშირები და რა თქმა უნდა იმას მაინც ვიტყვი რომ ვაპირებ ვიყო ძალიან აქტიური. მე გახლავართ სტუდენტი, ახლა მეწყება სწავლა და ამასთანავე მინდა გავაკეთო არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ეხება არასრულწლოვან პატიმრებს. ვინაიდან იქ იმდენი წლები მაქვს გატარებული, მე ზუსტად ვიცი რა კუთხით არის სამუშაო იქ, რა ჭირდებათ იმ ბავშვებს, მათი ფსიქოლოგია, ანუ მე იქ ვიმყოფებოდი და ვიცი რა მდგომარეობაში არიან ის ადამიანები და აუცილებლად ამას დავაფუძნებ და დავიცავ ყველა იმ არასრულწლოვან პატიმარს, რომელიც გისოსებს მიღმა იმყოფება. სამოქალაქო სექტორიდან აპირებთ აქტიურობას. დიახ, მესამე სექტორის გაძლიერება საქართველოში, ასევე ამაში აქტიურად ვიქნებით ჩართულები, ვინაიდან არ არსებობდა და ნაციონალური მოძრაობა ებრძოდა სამოქალაქო საზოგადოებას და ამდენი წლების განმავლობაში რეგრეს განიცდიდა სამოქალაქო საზოგადოება. ბატონო, თქვენ აღნიშნეთ ახლა რომ ბედუკაძესთან გქონდათ ურთიერთობა და იცოდით იმის შესახებ თუ რა ხდებოდა საქართველოს პენიტენციურ სისტემაში. ამ კადრებთან დაკავშირებით გაიარეთ ბედუკაძესთან კონსულტაციები თუ როგორ რა ხდებოდა საიტან იცოდით? მე ამის ადამიანი იყო ადამიანი, რომელიც სხვათა შორის იყო პროფესიონალი, თავის სფეროდან გამომდინარე. ჩვენ ამ ადამიანთან მე მქონია ძალიან ბევრი საუბარი, როგორც როდესაც მე მიხდებოდა ხოლმე სასამართლოებზე სიარულის მორიგე ოპერი იყო და მას ეხებოდა თქვა პატიმრების გაცილება, პატიმრების მიღება და მქონდა ხოლმე საშუალება რომ გვესაუბრა ჩვენ სხვადასხვა თემებზე ხა ის ზოგადად ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე. რა თქმა უნდა ეს ამის მომწრე არავინ არ არის, ჩვენ ისევ საუბრობდით და ეს ადამიანი გვზნობდი რომ ამ ადამიანს ის ადამიანი რაღაცას აპირებდა, რაღაცა შინაგანად, რაღაცა კონკრეტულად იცოდით რომ ფირები არსებობდა? მე ვიცოდი რომ ხდებოდა ადამიან, როდესაც სემდენ პატიმრებს ხდებოდა ფირზე გადაღებები. იმიტომ რომ თქვათ მე მათ ენახებია თავიანთი უფროსებისთვის და თქვათ ჩაებარებია, თქვათ აი ეს ამ გაკვეთილი რომ კარგები არიან და ამისთვის მათ მიიღოთ ჯილდოები. მე ვიცოდი რომ რაღაცა ისინი ამ გადაღებებს ახორციელებდნენ. და უბრალოდ კარგი რაღაცა მოხდა რა ძალიან ერთად. და კიდე გვაინტერესებს რომელ ძალასთან იქნებით პოლიტიკაში თუ აპირებთ წასვლას და ვინ იქნება ვისი გუნდის წევრი ან ვინ იქნება თქვენს გუნდში? ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი ვიყავით დაკავშირებული, დაკავებული, მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი მეგობარი ვიყავით დაკავებული. დღეს ჩვენ უბრალოდ ერთმანეთს ხვდებით, ერთმანეთს უზიარებთ, თქვათ, იმ აზრებს, რაღაცებს, ჩვენს დამოკიდებულებას. გვანახებს ახლა წინასწარ ვერ გეტყვით როგორ რანაირად იქნება, მაგრამ ცოტა ხანში ძალიან მალე ჩამოვყალიბდებით და გავაგზელებთ იმ საქმიანობას ადამიანთა უფლებების სფეროში ძირითადად თავიდან და შემდეგში უკვე ცხოვრება გვაჩვენებს როგორ და რანაირად წავა ჩვენი საქმე. დიდი მადლობა, დღევანდელი პრესკლუბი დასრულდა. პრესკლუბში ხვალ 14 საათზე და 10 წუთზე შევხვდებით ნახვამდის.